მანანა, მანჯგალაძემ ტრადიციულ ბრიფინგზე NDI-ს კვლევის შესახებ ვრცელი კომენტარისგან თავი შეიკავა, თუმცა აღნიშნა, რომ მხარდაჭერა, რომელიც აქვს მმართველ პარტიას ხაზს უსვამს, ხალხის წინაშე მის პასუხისმგებლობას. მანჯგალაძემ გაახმოვანა პრეზიდენტის ინიციატივა ხელშეკრულება საქართველოსთან, რომლის განხორციელებაც პენსიონერებისთვის სადაზღვო პოლისების დარიგებით უკვე დაწყებულია. მანჯგალაძემ არჩევნების თარიღზე დასმულ კითხვასაც უპასუხა და აღნიშნა, რომ ამის შესახებ უახლოეს პერიოდში გახდება ცნობილი. სწორედ ამიტომ ჩვენი ამოცანაა აქტიურად ვიმუშაოთ უმუშევრობის დაძლევის პრობლემაზე, უფრო ხელმისაწვდომი გავხადოთ ჯანდაცვა და დავეხმაროთ ქართულ სოფელს. კიდევ უფრო მეტი გაკეთეს იმისათვის, რომ თითოეულმა ოჯახმა იგრძნოს მეტი სარგებელი. ამ კუთხით ფიქრობ, ძალზედ საინტერესოა ეს ინიციატივა, რომელიც გუშინ პრეზიდენტმა გააჟღერა ხელშეკრულება საქართველოსთან. ეს არის ის ფორმატი, რომლის ფარგლებში ჩვენ მივალთ ყველა ოჯახში, რათა გავაცნოთ და რაც უფრო მნიშვნელოვანია, შევასრულოთ ყველა დანაპირები, რომელიც ახლად ჩამოყალიბებულმა მთავრობამ მისცა ჩვენ საზოგადოებას. რაც შეეხება არჩევნების თარიღს, მოდით ასე ვთქვათ, დღეს ამის შესახებ ვერაფერს გეტყვით. თუმცა უახლოეს პერიოდში, რა თქმა უნდა, ინფორმაცია ამის შესახებ ოფიციალურად გაჟღერდება.